მოგესალმებით ჩვეულებრივ მაყურებლებო, დღეს მე GTA San Andreas და ვაგზავნებ ასევე იმერი GTA San Andreas მისიების შესრულება GTA San Andreas-ში და დღევანდელ ვიდეოში მეგობრებო მოკლედ ვაგრძელებთ GTA San Andreas-ის თამაშს და მოკლედ წავედით ახლა ამ პოლიციას გავექცეთ, მოვიცილოთ რა უცბად. ხო მოკლედ მეგობრებო აქ პატარა სროლები ავტეხი გეტოზე მიმაგდეს და იერარქის თილონ რომ მიდოდა და დაგჭირდა რა ავტოქცი. ხო და რა ხდება ახლა დღეს? მოკლედ დღეს ნავაგდეთ ბევრია რაღაცა და გადავხვდეთ აქედან თორე ოფისში ხდებით და ხო რას ამბობდი მეგობრებო ასევე. ხო რა შეგვჭირდება დღეს იარაღები და რადგან იარაღები ვახსენე პირდაპირ იარაღების თემაზე გადავალ საუბარი. მოკლედ ან იარაღები მჭირდება იმისათვის რომ გავიტანოთ ხო ბანდების სხვადასხვა ასევე შესრულებთ ძალიან ბევრი მისიები და ასე და შემდეგ და ეს პოლიცია კიდე რამნაირად ვერ უნდა მოვიცილო. აი გეტო აგერ არის მოღნიშნოთ ჩემი გეტოზე ხო სახლი არც ამ გეტოზე ეგ. მოკლედ ძლივ დავიწყე როგორ ვიდეოს გადაღება არ იწყებდა რა ჩემი ვიდეოს გადაღება და მაგას დიდი ბოდიში. ასევე დიდი ხანია GTA San Andreas არც მალე უნდა ეგ ორ გადამეხია, მაგრამ კვირდებით მეგობრო ამ დღეებში უჭველი გამოვა ორივე სი და ვახ და ნუ ხო ასევე ავიდეწე და აქ ამ ლაპარაკზე. ხო ასე რომ მოკლედ დაელოდეთ ყველაფერი ახალი სიახლეები, კარგი ძველი ახალი იქეთ რა ქეთელი როგორ ხარ და ეს ახლა დამწერე კომენტარებში. ხო იმედი მაქვს კიდე ჰეითი რა ანუ ზოგიერთები რომლებიც ნახავენ ისეთი ადამიანები ვიდეოს ვისაც არ ვავასებ YouTube-ზე, ხო არ დაიწყებენ ისეთი კომენტარების დაწერას, რაც ხო ადამიანს ზოგადად რეალურად ყველა ადამიანს არც მოსწონს რომ უწერს კომენტარებში და აღიზიანებს კიდევ ყველა თითოეულ ადამიანს რა ჩემი აზრით. კაი მოდი ეხლა რა იდეის მისიებზე უნდა წავიდეთ მეგობრებო დღეს როგორ ხო მოკლედ მეგობრებო წინა ვიდეოში ჩამეშალა და კაროჩე ანუ ჩაგვეშალა, ანუ ვიდეო გაფუჭდა, ვეღარ დავდე არხზე, იმიტომ რომ არ გაფუჭებულა, ვეღარ დავდე უფრო სწორად არხზე და მაგ გიგნოთ ძალიან დიდი ბოდის გიხდით და მოკლედ მაგის გამო ახლა დღეს მოკლედ ახლიდან უნდა გადავიღოთ ორი ეპიზოდი მქონდა და გადაღებული, მაგრამ ეგ არაფერი რა. ხო, დაძინება რამე არ მე არ შეგვეძლია ჯერ, მაგრამ შეგვეძლება და ხო ესე ჩვენი CJ მეგობრებო, მოკლედ წავედით პირდაპირ პოლიციას გამოვექცით. ეხლა წესით გათენდება თან, მაგრამ არა ამათ ხელს გათენდება. იარაღი მიჭირდება. არა. არა, დაჭი. აი, მოკვდით, მაგრამ არა, პოლიცია მოვიშორეთ ერთ იმდენი, მაგრამ ეხლა იმედ მაქვს იარაღები და რაღაცები არ ჩავმართ. ხო, აი რაიდერიც რეკავს მეგობრებო, წავედით ახლა რაიდერის მისიაზე. აი, წაიკითხეთ თქვენიც და მოусმინეთ თუ გაინტერესებთ. Shit has changed around here. Grove Street families ain't big no more. Seville Boulevard families and Temple Drive families are beefing and split with the Grove. Now we so busy set tripping, Ballers and Vagos have taken over. So watch yourself out there. Yeah, I hear you. Thanks for the heads up. Don't mention. ხო, აი რაიდერის მისიები გაიხსნა. აქეთ არის როგორც გახსოვთ ყველას ალბათ კარგად უკვე ხო ერთ ავტოს ხელოსნო რომელშიც ანუ ავტოფახის რაც შეგვიძლია მანქანაზე ავტომობილს რაღაცა და მაგას გავხსნით უეჭველი და განახებთ თუ ხო მის ლოკაციას ვინც არ იცით რა ასევე GTA San Andreas ვინც თამაშობდა ვინც არ იცით მისი ადგილმდებარეობა განახებთ აუცილებლად ყველა ადამიანს აბსოლუტურად. ამიტომაც დარჩით ვიდეოს ბოლომდე რომ ანუ ხო არაფერი არ გამოგჩეთ თუ გაინტერესებთ ყველაფერი. ხო და ცოტა მომიცურდა სავით მანქანა, მაგრამ ეგ არაფერი გავასწოროთ უცბად და წავედით. ლედ ახ ჯანდაბა. ხო და გზა აქედან მერე ვარ ხოლმე სულ და უაიმე პოლიციას დავეტაკი. ხო ხიდიდან გადავტოვე ხოლმე მაგრამ მოსახლეობს და რეალურად ეს უნდა წავიდე ჯერ და მერე არის აი ეგ სასახვევი ესე და აი ეგ და შევუხო აი აქა მერე ის გადასახვევი ხიდი რომელიციდანაც ნუ მე მივიდივართ გეტომდე რა. ამ ახლა ცოტა უფრო შორი ახლო გზიდან არა, მაგრამ შორიდან მოვედი რა ახლა. აი არა, მოკლედ ეს მანქანა შევაგდოთ გარაჟში. ხო ასევე წინა ვიდეოში ვინც კარგად ნახეთ, გეცოდინებათ რომ ნუ ხო ყავდა მანქანა შეგდებული გარაჟში, მაგრამ ეხლა შევაგდო, მაგრამ არ ყავს მანქანა რომ მიწევს, იმიტომ რომ ნუ ხო შევიყვანე და ველოსიპედი მყავს თუ არ ვცდები და არა მანქანა და მაგიტო არის. და წავედით ახლა ჩვენ რაიდერის პირველ მისიაზე. ესეც რაიდერი. Seeing my home. What's up with you? ეწამით? შუ ყველაფერი იქცია. Yeah, homie, yeah, it's good to see you back. No homie love. ყველა. ხო შეგახსენეთ ესე როგორ ვიდეოს და ლაიქი ვარ და გავუწყე და რათვის გამოწერას არის ლაიქის გააქტიურება. აუ უყარეთ ეს ვიდეო 15 ლაიქზე და ეგრევე დავდებთ ან მეორე ვიდეოსაც, ანუ დღეს 3, ნუ ეს არის დღე 2 შეგახსენეთ, იმიტომ რომ დიდი ხანი აღარ დამიდია GTA San Andreas-იც და მაგის ბრალია რა. Let's go, bitch. და წავედით. Show me how they drive on the East Coast, homie. ასე go to rider Hey, ძება we იქ. still run the barber shop? ანუ შოპში მივიდივართ, ან შოპის მაღაზიაში და უნდა დავითვრო ჩვენი ეხლა დავითვრო და უნდა შევცვალოთ იმიჯი და რაიდერ გეუბნება რომ ეს იმიჯი არ გამოგადგებაო და შეიცვალე ცოტა. კაცი და იმის გავსე რა კაცო, ხო ხდები და ეგეთი თემა არა. So when you run რაც ისაც კი გავალ კაც, მაგრამ მოდი რაიდერს ნუ ხო დაუჯეროთ. რადგან ყველა მისია უნდა გავიდეთ ჩვენი და თავ გავგოთ ამ თამაშის ისტორია. ნუ ხო მე თითქმის ნახევარი ვარ გასული ვარ როგორც ვთქვით, ნახევარი ვიცი რა მარტო. kiss your ass or nut, you still a That's buster it. to me. Yeah, okay. Thanks, homie. Yeah, don't mention it. ეწამი, ეწამი, ეწამი. რა ასე მისი კანალი ბიჭო, წესი არ იყავით. ხო რაიდერის მანქანა გადავღებოთ. რაიდერი ისე შენ მანქანას ცოტა ჟანგისფერის ნაცვლად სხვა ფერი მოუხდებოდა. მოდი გადავღებოთ. შენ თუ მეუნე იმიჯი შეიცვალე, მე უნდა გითხრა რომ მანქანის ფერი შეღებე თქო და ბარებარში რო დავრჩით ბოლოს, ეგრე იყოს რა. აჰა, იძბრო, ესე ჩემგან პატივისცემით. აჰა, ესეთ კაი ლურჯ ფერზე დაგიშვი ეს მანქანა. იმას არ ჯობდა ეხლა იმ ფერს. ესე გავაჩერები აქ და ეგაა რა, წავედი, აბა შენ იცი. აბა შენ იცი რაიდერ, მოვალ ხლავი და მოკლედ ავარჩიო ჩვენი იმიჯი მეგობრებო, რომელიც გვინდა რა. Here's the chair, CJ. Hello bro. ეს კაცი გვისმენს ეთყობა და. მაგიტოა ესე გვეთამბამება. ხო, არა, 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 რატო ადექი? Tell Big Smoke he needs a cut. ერწამი არ უნდა გავსულიყავით შენ. იმიცედი? Sit down, CJ. I'm still და on ჯეკი top of CJ. my game. და გასვამ შენ ბიჭო ეხლა. სად საჭირო იქ? ვოუ, უხდება ხო იცით? კაი, მოდი ეგ სტილი იყოს. თუ არა, არა, არა. იცი რა სტილიც მოუხდება ჩემ CJ-ს. ეხლა უფრო სწორად ჩვენ CJ-ს, მაგრამ აი ბოდიში ბევრს რო გაბოდიალოთ მაგაზე. გამოვასწორებ ამ ყველაფერს. ეხლა უფრო დავარჩიოთ ერთი და შე გავედით რა. ვიშალებით ეგრევე კამანდა. კაროჩე, აი მორი და აი მას ვამჯობინე მე რა. ნახეთ ხალხო CJ რა კაცი დაგვიდგა. უხდება ნახეთ. აბა როგორ წორია შენ დაწერეთ კომენტარებში. და თუ უხდება Stick around longer this ასე როგორ დამიწერეთ ეგეც კომენტარებში და ხო თუ არ უხდება მეგობრებო მითხრათ ასევე შევცვლი რა თუ თქვენ იგივე მოგინდებათ. ექნება და ამას შემოუტრიალებია მანამდე მანქანა. Man, you jacked up. Man, what's this? Shit look წავედით ახლა. ridiculous. No respect for the hood. All clean as shit. გიხდებაო CJ-ო გილო შვიდობაში ახალი იმიჯიო თუ რაღაც. კი და ძე მაგარი ძეს კიაო რა. Take care of business. მსგავსი თვალსწრები ეგ მაგაზე დაელაპა უთხრა ახლა კომპლიმენტი რა CJ-ს. რაიდერმა და წავედით ახლა რაიდერ. ჰა დაგვქი მანქანა. I'm too high for this shit. Move. აა პიცა შოპში შედიო ახლაო. ხო აქედან მერე პიცა შოპში უნდა შევიდეთ, იმიტომ რომ აქ არ გვაქვს პატარა თემები ჩვენ მოსაყვარებელი და. შევედით. აბა იარაღი ავიღოთ. ნუ უფრო სწორად დანა ამ შემთხვევაში. კაი ცოტა შქარა გავაკეთოთ შენი საქმეები, იმიტომ რომ ამიტომ Choose a blend of cheese and fat. მოხდეს ცუდი რა. არა, ეს არა, ეს არა. ეს იყოს მეგობრებო. Enjoy your meal, sir. We're out of napkins. შევჭამოთ ახლა საკვები და ეგაც ეგრეთ, ანუ საჭმელიც ვჭამეთ და აჰა, აქ რაიდერი როგორც ხედავთ მოდის აქ და აკაჩაღებს აი ამ მაღაზიას რა. Give up the money. This a raid. ეხლა ნახე როგორ მაგარი Not this მომენტი აქ. again. ვინჩესტერს დაგვიძრობს ახლა ეს კაცი, No one ეს else is that small. წინა ხო ვიდეო როცა ვნახე, ანუ უყურე გადავიღე, მაგედან მახსოვს რა, ანუ ეგ მომენტი. Buster, straight buster. აგე? კი არა, შოტგანი ვინჩესტერი კი არა. წავიდეთ. Get rider for რაღაცა. What you waiting for, fool? Take us back to the grove, motherfucker. Stay off the crack, man. გადავიდეთ იარაღი ავიღოთ. Hop in, CJ. Hey, dude, do me a favor. Shut up. 12 inches. Screw you, asshole. გადავიდეთ. აქ ეხლა უზი გამოგვადგებოდა, იმიტომ რომ იარაღიდან სასროლი, იარაღი რო იშლება მაქედან. რაღაცა მაგრამ ოკეი, ცოტა მოსურველი სავით. კაი, არაფერს გადავედით ხიდზე და წავედით იგივე ჩვენს სახლთან და აქათ არა. ბოდიში რაიდერ გზა მერია მეგობარო. ცოტა დიდი ვიდეო კი გამოდის აქ ერთი რომ დაბოდიალო, მაგრამ არაფერს გამოვასწორებ ყველაფერს. შემდეგ ვიდეოებში უფრო თან კარგად დავამღამეთ რა ვატარებ და ასე ხო დავამღამეთ, ხო დავამღამეთ კიდევ. ხო მათ შეგვიძლია ვივარჯიშოთ ასევე, მაგასაც განახებთ ალბათ დროინდელ ვიდეოში. ძალიან მაგარი საინტერესო არის ყველაფერი ამ თამაშში და მოკლედ რო არ გამოგჩეთ ეს ყველაფერი, ჩემთან ერთად გირჩევთ რომ გამოვყვეთ ბოლომდე. აჰა, რაიდერ, ესე ჩემი სახლია მანქანაზე მოვიდა. გადავედით. Better drop by and see Sweet. He's been yapping on about that graffiti. მოკლედ წვერზე დამიწერეთ კომენტარებში, ხო რამდენად უხდება, რამდენად არა და თუ რამე და შემდეგში შეუცვლი, არა მაქვს პრობლემა და ეხლა გადავედით აი ამ ადამიან, აი ამ სახელი ვერ დავამახსოვრე. დარგეთ რა. ხო, ანუ ამ ადამიანის მისიაზე შევასრულოთ დღეს 2-3 მისია, თუ დიდი ვიდეოც არ გამოგვივა 2-3 მისიისთვის. და ეგაც ეგრე რა, წავიდა. კალათბურთს თამაშობენ აქ ჩვენი ძმები. მალე ზმანებსაც გამოვუსვლით მეგობრო, ანუ დასასრულის და ეხლა ნახეთ. აი ეს მისია არის ყველაზე მაგარი მეგობრო. და ხო ეს მისია გაგვეწელება დიდი ხანს, ანუ ვიდეოსთვის და ოღონდ მალე შევასრულოთ რა. და რა მე და რაიდერი არა, მაგრამ მე და ეს ხო მე და ეს მივდივართ რა კარგი. Ease up, little man. Come on, it's been difficult. You want to drive? Yeah, for sure. წავიდა. I can't even fade your funk. No wonder you all alone, bitch. რაღაც ეგრე. CJ, I warned your ass. ბოდიში მეგობარო. Get out. იესუსი განალე ბიჭო. ვა, გავცდი. Get in, nigga. კაი ხო, დაუბრუნდები, ბოდიში მბრალ და ახლოს მინდოდა ცოტათი მანქანის გაჩერება. ეგაც ეგრე ძმა, წავედით. ეხლა ნახეთ. აი ესეთი სპრეები, სადაც შეხვდება ხოლმე ამათ დახატული, მოკლედ შეგვიძლია აი ეს მივიდეთ, მივასხათ და მოკლედ მოუყომალოთ და ანუ ხო სავიზიტო პასუხი დაუტოვოთ რა აი ეს ფერებს. There's another two baller tags in the და hood. ეს დავალება მოგვ დღეს ამ ვიდეოში კიდევ ამის შესაძლებლად. შენ უნდა გააკეთო ასეთი კიდე ორი ამადგილებშიო და წადი გააკეთეო რა. კაროჩი წავედით მაშინ გავაკეთოთ და მოკლედ მე ვასხათ პირველი აი იმასთან, აი აქ სახლში აქ ამ პატარონოს. აი არა აქეთ არა, აი. აუ აქ სროლები ატეხეს ტიპებმა რა ხდება ხალხო. აი ესე და ესე ჩვენ შეგვევსება. ის რა ქვია, ანუ მისი ის კონფლიქტზე გადაყვანა უფრო დიდ ნაწილში და უახლოოდ გადავიდეთ. და ესენი აქ არ არიან არა ამ ტერიტორიაზე მყოფებით ხო თუ ისაც გაინტერესებთ და შეგახსენებთ კიდევაც მაგას. ა ბიჭო, წვანეები ძმაო არის გიჟების ბანდა და აი ახლა ლუკას ბანდის წევრები ვართ ჩვენ, რომ რაღაცა ბიჭო მოვიდის აქ და აგვიღოს ვითომ ამა თავი. Come on, let's cruise in the ballers. ლუკას ახსას დროლის დრო დადგა მეგობრებო და ლუკა გირჩევ რომ შემოხვიდე ეს GTA-ში თორე ხეხლა შენ ბადას რა დღეში ვაგდეთ. წვანეები რაო აბა რო გათამავდით რა გეგონა თავი თქვენ ბიჭო. შეგჭირებოდათ ეგრე? აბა კი. მოკლედ მეგობრო, ამ ვიდეოს კომენტარებში მოთაგეთ, ანუ დათაგეთ, ნუ ხო, მოთაგეთ ყველა ლუკას და ხო. ამოკოცება რა მოკლედ და ნუ ამოკოც ისევე. მაგარი აუ იუთუბერები არიან მერე და ხო ვიქეცი გადახდები გამოიწვევ მათ არ ხო და ნუ ხო აი გავაცილო. You hit this up here and I go up and do another hood. ავღოთი და ვა ჩაიკუზა. გადავედით აქეთ და ეგაც ეგრე რა. ისე ინახე. ნახე და ბაზარობენ აქ ისინი ნაგლები. ეხლა ნახეთ მეგობრო ამათ რა უხნევთ უცბად. It's my constitutional right, bitch. You want this, huh? ოკეი. მომინდომეს აქ ბიჭებმა ჩვენზე საუბარი. Last time. You don't know jack shit. You gonna back down soon? კარგი, აი მოკვდა. დროს პოლიცია მოკვდეს და გავიქცეთ აქედან ჯობია ჯერჯერობით. ყველაფერი კარგად მიდის და აი ახლა დაგვრჩა აი ეს ბოლო ეტაპი. აქ უნდა გადავხდეთ და მერე აი ეკა. დროზე წავედით ახლა მეგობრებო, ავიღოთ ეს სენიც. უცბად რაიდერი გოლოდება, მოვდივარ რაიდერი, მოვდივარ. გადახდი, ეგ არის. ქვე ნაგლები. ისა ბიჭო. ეცა? არა, მანქანა შეტეცი. ვა, გადაკოტრიალდა და ხო არ გადაუ, რასა კაიფილეთ გააკეთე. აი. კაი, მისია ჩაიშალა. გავაგრძელოთ იქიდან, საიდანაც ვიყავით. კაი, ახლა დაბრუნდები რა. ვაგრძელოთ როგორ ვიდეოს გადაღებას, აქ ვიყავით ბოლოს გაჩერებულები და ხო წეღან რომ მოვკვდი პოლიციელებთან. თემა რო გავქონდა რა პატარა. მაგრამ ეხლა უკვე მოვაგვარეთ ეგ თემა და დავგაზეთ მაგრამ პოლიცია მოკვდეს ოღონდ რომ ისინი მივასხარეთ და მაგათ გამო რა. მაყუჩიანი არ მომქონდა და ძმად მოგორდებოდა ეგ საქმე. მე სიწყანე ქონდა რა. კაი, არაფერს. კაროჩე, ამ სეტკას ხო ვერ გაანგრევ ამ ნაწილზე. გადა მალე. გადმო. ჩაიშალე. გავაგრძელოთ, მაგრამ ისევ იქიდან დავიწყებ, საიდანაც ხო დავიწყეთ, კაი, დავრუნდები კიდე ერთხელ. კაი, გავაგრძელოთ ამჯერად უკვე ბოლო ჯერ ამ ვიდეოს გაგრძელება აქედან და გადაღებაც ასევე და მოკლედ ესაა ბოლო ნაწილი, საიდანაც უნდა გავიქცეთ ახლა პოლიციას და всё, ეს მისია დასრულდება და ამჯერად უკვე მესამეჯერ აღარ გავაფუჭებ, აი მესამე ცდელობას. შენი ბაბო გავათხოვეთ ეს გადა. წეღან ეს ხიდი მეგონა იმ იქიდან ხო არის გადადის ისე გზა მეორე მხარიდან ანუ ეგ რა და მაგიტომ არ გადავედოთ ამ ხიდზე. ეხლა გამახსენდა რომ ეს ეგ ხიდი არ არის. რომელიც ვა მე მგონია. Fuck. ბოდიში ცენზურა დავუღვე. ეგაც ეგრე გავაჩეროთ აქ. მოკლედ ჩემი ვაზრობების გამო ვიცი ძალიან დიდი ვიდეო გამოვიდა, ამიტომაც მაგის გამო დიდი ბოდიში გიხდით. მოკლედ ეგ არის ეგ და ეს მისიები შევასრულეთ რა, მოკლედ ძალიან კარგი მისიები, დავიწყებ უკვე მეორე ვიდეოს გადაღებასაც დღეს და აბა თქვენ იცით და მოკლედ დღესაც ეს მეგობრებო არ დაგავწყე ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერას, ასკლების გააქტიურება. პირველი $200 ვიშოვე და კარგად იყავით. შევხვდებით მომავალ ვიდეოებში.